Comunicatori. Popo Mughiral Marianam singli სახელწოდებით 4-5 seconds გამოუშვა. Композициის ჩაწერაში Kenny Westma და Paul McCartney მიიღეს მონაწილეობა. Beatles-ების ლეგენდარული წევრის ხმა სიმღერაში არ ისმის. ის სიმღერაში მხოლოდ გიტარის პარტიას ასრულებს. Singlis garekanze musikoseps jeansis kurtukebi atsviat. Stilistikis shesanarchuneblad Rihanna mistvis rchaul makiajzets ki uari tkva. Kompozitsia iTunes-ze 25 yanvridan gaxta khelmisatsdomi. Თუ ფოტოების სხვადასხვა ეფექტებით დამუშავება გიყვართ, კომუნიკატორი წარმოგიდგენთ 11 თავშესაქცევ აპლიკაციას Ghost in My Photos. როგორც სახელწოდებიდან ჩანს, პროგრამა ფოტოებზე მოჩვენებათა გამოსახულების ინტეგრირების საშუალებას იძლევა. მომხმარებელი მონსტრებისა და აჩრდილების არქივიდან ირჩევს სასურველ ვარიანტს, ანთავსებს სასურველ ადგილზე, არეგულირებს გამოსახულების სიმკვეთრესა და ზომების პარამეტრებს, მიღებულ შედეგს კი ტელეფონში ინახავს. Პროგრამა საკმაოდ მარტივი ინტერფეისით, მენიუთი და ნავიგაციური სისტემით გამოირჩევა. Ghosts in My Photos Android-ებთანაა თავსებადი. გასული საუკუნის 80-იანი წლების დასაწყისში შვედებმა გართობის უცნაური ფორმა მოიფიქრეს. ისინი ერთმანეთს გიტარაზე დაკვრის იმიტირებაში ეჯიბრებოდნენ. სიახლე, რომელსაც e-guitar უწოდეს, მეზობელ ქვეყნებშიც გავრცელდა და დიდი პოპულარობა მოიპოვა. In 1986 წელს ფინეთის ჩრდილოეთში ქალაქ ოულუში სკანდინავიის პირველი ჩემპიონატი ჩატარდა. რამდენიმე წელიწადში კი კონკურსმა საერთაშორისო ხასიათი მიიღო. ბოლო შეჯიბრი 2014 წელს გაიმართა, რომლის გამარჯვებულიც იაპონელი გოგონა ნანამი ნაგურა გახდა. ჟიურის აზრით მან გიტარაზე დაკვრის იმიტირება ყველაზე უკეთ მოახერხა. Წელსაც უჩვეულო ფორუმი დაარსების 20 წლის თავს აღნიშნავს. მსოფლიო ჩემპიონატი კვლავ ფინურ ქალაქ ოულუში აგვისტოს ბოლოს გაიმართება. კომუნიკატორი